გამარჯობათ, დღეს ჩვენთან სტუმრად არის ანანო შალამბერიძე და ვისაუბრებთ იგივე თემებზე, რაც წინა ვიდეოში ვისაუბრეთ, ესე იგი როგორ მოახერხა ანანომ რომ მოხვედრილიყო Rotterdam's University College-ში, სადაც ახლა ის პირველი კურსის სტუდენტი არის და შემდეგ რა ვიცი, დახოთ როგორ წავა ეს ინტერვიუ და საითკენ წაგვიყვანს, იმედია ბევრ საინტერესო topics შევეხებით. Ანუ პირველი რიგში რო გითხრა, როდის დაიწყე უნივერსიტეტებისთვის მომზადება, რა პროცესი გაიარე და საბოლოო ჯამში როგორ მოხდა რომ მოხდი როტერდამში და თუ კი რაიმე ესეთ დეტალი იქნება, რასაც გადავწყვიტავთ უფრო მეტი უნდა ვიცოდეთ, რა თქმა უნდა, კიდე შეგეკითხები. ხო, ანუ რეალურად მზადება და შეიძლება ითქვას, რომ მერვე კლასიდან დავიწყე, იმიტომ რომ ვიცოდი უკვე, რომ ჰაისკული იყო განწყვეტი პერიოდი, თქვათ, სკოლის პერიოდში, როცა უნდა მომზადებულიყავი, თუ მომზადებულიყავი, თუ უცხოეთში მინდოდა წასვლა. Და ამიტომ მერვე კლასიდან უკვე ვიცოდი, რომ უცხოეთში მინდოდა წასვლა, იმიტომ რომ მედია კომუნიკაციების მეიჯორი, თუ ზუსტად არ ვიცოდი მაშინ მეიჯორი, რა თქმა უნდა, მაგრამ ჟურნალისტიკა რაღაც დაახლოებით ამ განხრით მინდოდა წასვლა და ვიცოდი, რომ უცხოეთში ჯობდა სწავლის გაგრძელება და ამიტომ მერვე კლასში მე მგონი მეშვიდეში ვიყავი საერთოდ როლოგოსის შესახებ გავიგე და წარმატებული სტუდენტების კურსდამთავრებულებისგან და ანუ გადაწყვიტა რომ გამოსულიყავი, დავწერე გამოცდები ჩვეულებრივად და მე-9 კლასიდან დავიწყე ანუ მზადება SAT უკვე SAT და TOEFL უკვე მე-9 კლასიდან მქონდა როგორც მახსოვს და ანუ უკვე შეიძლება ითქვას რომ უკვე მე-9 კლასიდან ვიცოდი ის ანუ რა გზას უნდა დავდგომოდი ასე ვთქვათ რომ წავსულიყავი უცხოეთში. Ну, მე რა თქმა უნდა ჯერ ნელ-ნელა დავიწყეთ SAT-ის თვის მზადება და TOEFL-ისთვისაც. Და ну, მე-11 კლასში განსაკუთრებით უკვე მე-11 კლასის ბოლოს უნდა გავსულიყავით გამოცდებზე და ну, ძალიან ინტენსიურად მემზადებოდით. Მაგრამ ну, გამოცდების გარდა, რა თქმა უნდა, ანუ ნიშნები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, GPA, ანუ უცხოეთის უნივერსიტეტებისთვის, ეგ ისედაც იგულისხმებოდა, რომ ძალიან კარგად უნდა გვესწავლა და აკადემიური შედეგები ძალიან კარგი უნდა გქონოდა იმისთვის, რომ წავსულიყავით და ამიტომ მე-9 კლასიდანვე ანუ ამას ვუვლიდით, ასე ვთქვათ. ხო, მე-11 კლასის ბოლოს მე მგონი პირველად გავედით SAT-ზე. სამჯერ გავედით, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ გვინდოდა რომ შედეგები გაგვეუმჯობესებინა, ანუ რაც უფრო კარგი შედეგები გვექნებოდა, რა თქმა უნდა, ანუ უფრო კარგი არის სკოლარშიფებისთვისაც, ისედაც ადმიშენისთვის და ნუ ზოგადად. TOEFL-ს რაც შეეხება, მე TOEFL-ი ავირჩიე, IELTS ვარჩიე, იმიტომ რომ ნუ გააჩნია ძალიან ინდივიდუალურია, ანუ მირჩევნა და ამერიკული თქვათ ინგლისურით ჩამებარებინა. Და სანამ შემდეგ თემაზე გადახვალ, უბრალოდ მინდა რომ ვინც ამ ვიდეოს უყურებს, სანამა იცოდეს რა შედეგებზე გახვიდი. იმიტომ რომ შელაპარაკოფ იმაზე რომ მე-9 კლასიდან დაიწყე ყველაფრისთვის მზადება, რაც მართალია, რაც აუცილებელი და მნიშვნელოვანია, ჩვენ წინა ვიდეოშიც ვილაპარაკეთ იმაზე რომ ზუსტად მე-9 კლასიდან იწყებენ ხო უნივერსიტეტები ყურებას იმისას თუ რა გაკეთებული როგორ ანიშნები ყავს, რა GPA ყავს და რა თქმა უნდა ესე ადრე თუ არ დაიწყე SAT-ში მომზადებაც და თუ უბრალოდ ყველაფერს თავი დავანებოთ ფიქრი ამაზე, რომ აი ახლა რა უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ SAT-ში მაღალი ქულა ავიღო, ვერც აიღებ. უბრალოდ ვიკითხრა რა ქულა ყავს TOEFL-შიც, SAT-შიც და გასათვალისწინებელი ასევე ისიც, რომ პირველი წელი იყო, როდესაც შეცვალეს და 2500 და 1600-იანზე გადმოიყვანეს და ძალიან რთული იყო ამ ცვლილების გაკეთება, იმდრო მემზადებოდით 2400-იანზე და მეორე უცებ მოგვიწია 1600-იანზე გადართვა და უბრალოდ გვითხრა ორი სიტყვით კი არა, უბრალოდ ციფრები რო გვითხრა, რა ქულები ყავდა, ესე იგი რაზე არის ლაპარაკი? კი, TOEFL-ში ავიღე 111 120-დან. ანუ ის იყო მე-12 კლასის დასაწყისში გავედი უკვე და SAT-ში მქონდა 1380 1600-დან და მართლა ანუ მე-9 კლასში ვამზადებოდით 2400-ზე და ჩვენ ვიყავით პირველები რომელიც გავედით ახალ განახლებულ SAT-ზე და ტესტებიც კი არისო რეალურად საკმარისი იმისთვის რომ გევარჯიშა და უფრო მაღალი ქულა აგებო, რა ძალიან შთამბეჭდავი არის რა თქმა უნდა. ხო, და ანუ მინდა თქვა რომ ანუ იმ დონის უნივერსიტეტებისთვის რომ ანუ სადაც მე მინდოდა მოხვედრა, ანუ
საკმარის მეტი იყო ჩემი ქულა და ანუ დამეხმარა ანუ მიმეღწია იმისთვის რაც ისიც მინდა რომ მიმეღწია. Ხო, ანუ ამერიკა ნუ შემდეგი არჩევანი რა თქმა უნდა იყო ამერიკა, მინდოდა თუ ევროპა. Მე ისეთი განხრა მქონდა არჩეული, რომ რეალურად ორივეგან არ იქნებოდა ცუდი. თუმცა თავიდან ეგრე არ ვფიქრობდი. თავიდან ეგრე არ ვფიქრობდი, რომ ამერიკა უნდა ყოფილიყო აუცილებელი. ხა, ნუ ეს ახლა რაღაც პიროვნული ის იყო, რომ ამერიკა და რაღაც შესაძლებლობების ქვეყანა და მასე შემდეგ და ძალიან ნუ ბავშვობიდან მე პირადი გამოცდილება და მინდოდა წასვლა ამერიკაში და ასე ვთქვათ, ანუ ძალიან ცუდი ხედვა მქონდა თავიდან იმ ხრივ, რომ აი ძალიან ორიენტირებული ვიყავი ამაზე და სხვაგან არ მინდოდა გახედვა, თქვა ანუ ევროპას არც. თუმცა ძალიან ბევრი არის ეგრე და ძალიან კარგია მაგაზე რომ ლაპარაკობ, იმიტომ რომ აი ბავშვების უმეტესობა ზუსტად თუ რამეზე ჩაციკლულები არიან, არ არიან ევროპაზე, არიან ხოლმე ამერიკაზე. ევროპაში როცა აგზავნიან, ამბობენ რომ ევროპაშიც გავაგზავნით და ამერიკაშიც გავაგზავნით, მაგრამ თუ ამერიკა უნდა თხოლმე, აი მაინდა-მაინც ამერიკა უნდა. ჩვენც ესე იყავთ. კი, მეც ესე. მაგრამ საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ ყავდა შენ გააგზავნებ და მერე დაკისრულში კითხავს. კი, ანუ ნუ საბოლოოდ ისე, ნუ თელი ორიენტაცია რა თქმა უნდა მქონდა ამერიკაზე, იქ პერსონალ ესეც დავწერეთ, ძალიან ბევრი მიმუშავეთ ჩვენ მე და თათამ ჩემმა კოლეჯ კაუნსლერმა. ესეებზე რომელიც თითო სათითაო ყველა უნივერსიტეტისთვის და მე მგონი 12 უნივერსიტეტში გავაგზავნე ამერიკაში. აქედან 6-ში მოვხვდი. და ხო, ანუ რაც შეეხება ეხლა მაგას, მე ისე ნუ პირადად ისეთი უნივერსიტეტში მქონდა გაგზავნილი, სადაც თავიდანვე ვიცოდი, რომ მხოლოდ ამერიკელებზე გაიცემოდა ასე თქვა სკოლარშიპები და დაფინანსება. და ნუ რაღაც მხრივ დაუშვი მაგაში შეცდომა. და მქონდა ეს რაღაც ძალიან ესეთი შეხედულება, რომ ანუ აუცილებლად რაღაც ან ნიუ-იორკში ან კალიფორნიაში მოწავსულიყავი, იმიტომ რომ მხოლოდ მეგონა რომ მხოლოდ მანდ იყო, მანდ ხდებოდა თქვა ჩემი ინდუსტრიის. რაც მე ანუ რაც ანუ ძალიან არასწორია, იმიტომ რომ ნუ საბოლოოდ ისე მოხდა, რომ გადავწყვიტე, ნუ ძალიან ბევრი ფაქტორი იყო ამაში, რომ თქვა იქ ოჯახთანაც რო თქვა მოვილაპარაკეთ, შევადარეთ თქვა შესაძლებლობები ევროპას და ამერიკას შორის და ნუ საბოლოოდ ისე გადაწყდა, რომ გადაწყვიტა წასვლა როტერდამში, ჰოლანდიაში. ნუ ჰოლანდია ანუ შედაც ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი უნივერსიტეტებით გამოირჩევა, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, ანუ აი თქვა ის სიხარული და ის мотиваცია რაც მქონდა ამერიკაში წასვლაზე თავიდან არ მქონია. და ამაგაზე მინდა დალაპარაკი, რომ ანუ რამდენად შევწდი, იმიტომ რომ მოკლედ ჩავედი ერასმუსის უნივერსიტეტში, როტერდამში და ანუ მოხვდი ზუსტად ისეთ გარემოში, როგორ გარემოში წყოფნა მე მინდოდა რეალურად. სადაც წარმოგედგინა და რასაც კაუნსლერები გეუბნებოდნენ. მეუბნებოდნენ და არ ვიჯერებდი. ანუ მჯეროდა, რომ აი მარტო ნიუ-იორკში იქნებოდა ჩემი ადგილი, რაც რა თქმა უნდა იქნება შემ. აუცილებლად იქნება დაწონებული ვარ. ხო, ჯერჯერობით, ანუ მოკლედ ჩემი აზრით, ანუ ყველანაირი შესაძლებლობა უნდა განიხილოს ყველა, ვისაც უნდა წასვლა უცხოეთში, იმიტომ რომ მოხვდი ჯერ ერთი ისეთ გარემოში, სადაც ანუ აი ძალიან ახალგაზრდული გარემო, აი გარემო, სადაც მით უმეტეს ჩემი სფეროსთვის, ანუ მედია კომუნიკაციებისთვის, ასე ვთქვათ, ყვავის ეგ ინდუსტრია. იმიტომ რომ ყველაფერი აი სტარტაპების ქალაქია როტერდამი, ასე ვთქვათ, ყველგან არის შესაძლებლობა, ძალიან ინტერნაციონალ ძალიან ბევრი ინტერნაციონალური კომპანიებია, რომელიც გარანტიას გაძლევენ, რომ აი უნივერსიტეტის დამთავრების მერე აუცილებლად სამსახურს მოგცემენ და ანუ ურჩევნიათ კიდეც, რომ ინტერნაციონალური კადრი ყავდეთ და არა თქვა ჰოლანდიელი, რაც ძალიან დიდი პლუსია ჩვენთვის, ვინც მივდივართ სხვა ქვეყანაში. და ანუ უნივერსიტეტიც თვითონ ანუ ძალიან დიდი community-ა ფოდი შამდენ ინგლისში. არა, გვაქვს პრობლემა. და ძალიან დიდი community-ა და ანუ თავს გრძნობ, როგორც ანუ აი რაღაც ძალიან დიდი ნაწილი ხარ და შეიძლება. ეს მინი ნიუ-იორკი და ხუდა. ხო, მინი ნიუ-იორკი, ანუ აი ეგ შეიძლება ითქვას კი და ანუ მართლა გავგიჟდი, ქალაქიდან დაწყებული, ქვეყნიდან დაწყებული, ნუ არ ვიცი, თქვათ
კურსელებით დამთავრებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ ზუსტად ისეთი ადამიანების გარემოცვაში მოვხვდი, ვისაც იმის კეთება უნდათ ცხოვრებაში, რაც მე მინდა. და ანუ ძალიან იმდენ მოტივაციას მაძლევს იქ ყოფნა, რომ ანუ არ ვიცი, ანუ ხანდახან ანუ ნერვიულობდნენ ხოლმე, ოჯახი ნერვიულობდა ხოლმე, რა თქმა უნდა, რომ აი როგორ ეგუები. დაბჭირდა ორი დღე შესაძლებელია, თქო მართლა. ძალიან. ორი დღე, თუ ესე იგი, აქ იყო ორი მე შენი ნაამბობიდან რა აზრის გამოვიტანე, აქ იყო ორი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ხო? პირველ რიგში მე მგონია, რომ ნამდვილა ჩვენ შემთხვევაში მოხდა ის, რომ ვერ გაითვალისწინე ორი მნიშვნელოვანი რამე, რაც კოლეჯ კაუნსლინგის დროს ჩვენ გითხარით, კოლეჯ კაუნსლერებმა გითხარით. ერთი იყო ზუსტად ის, რაც სილაპარაკე, რომ როტერდამში შეიძლება და დაგხვედროთ და ზუსტად ის, რაც შენ გინდოდა და აუცილებლად დაგხვდებოდა ნიუ-იორკშიც, თუმცა ნიუ-იორკი და ლოს-ანჯელესი და სან-ფრანცისკო არ არის გამოსავალი და შეიძლება რომ როტერდამში ზუსტად იგივე ტიპის განათლება, უნივერსიტეტი ხალხი დაგხვდეს, ეს ერთი. და მეორე, მე მგონი რაც ასევე ძალიან ისეთი გასათვალისწინებელია, რაც ჩვენ თქვი და მაგაზე აქამდე არც მიფიქრია, არის ის, რომ როდესაც წინასწარ იცი, რომ აგზავნი ისეთ უნივერსიტეტებში, რომელიც შესაბამის დაფინანსებას არ მოგცემენ, უნდა მოუსმინო კოლეჯ კაუნსლერს და გააგზავნო ისეთ უნივერსიტეტებში, სადაც აუცილებლად მოგცემდნენ დაფინანსებას, რომ მოხვედრილიყავი და აი მაგაზე სულ ერთი ორი წინადადებით რომ ვიტყვე, რომ რამდენად მნიშვნელოვანი იყო შენთვის, რომ პროცესში ყავდა ვიღაცა გიდი, ხო? ესე იგი, კოლეჯ კაუნსლერი, რომელიც გეუბნებოდა რა უნდა გაგეკეთებინა, როგორ უნდა გაგეკეთებინა და ამ შეცდომას ძალიან ბევრი უშვებს სამწუხაროდ, ბოლო წამს ხვდებიან, რომ ჭირდებათ ხოლმე დახმარება და მანამდე ცდილობენ, რომ ინდივიდუალურად გააკეთონ და გულახდილად რომ ვიტყვე, უბრალოდ შენთვის ეს რამდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ყავდა ადამიანი, რომელზეც დაყნობაც შეგეძლო. არა, ნამდვილად, იმიტომ რომ ნუ თავიდან ჩემი CGUT-ის გამომდინარე ძალიან მინდოდა ამ უნივერსიტეტებში გაგზავნა. ნუ ზოგში იმიტომ აგზავნიდი, ანუ ხა პიროვნულად მე რომ მაინტერესებდა, ანუ საერთოდ მიგიღებდი თუ არ მიგიღებდი? და ნუ დონეში ამოწმე შენ, ხო ეს? ანუ და ნუ პარსონს design school მამი მიიღო ნიუ-იორკში და ნუ სირაკუზ და ნიუ-იორკში. რაც ყველაზე რთული მოსაყვედრივი ანუ უბრალოდ ჩემი შესაძლებლობების გამოცდა მინდოდა, ნუ ვიცოდი თავიდანვე რომ იქ ხარჯებიდან გამომდინარე ანუ არ მექნებოდა შესაძლებლობა რომ წავსულიყავი ამ ეტაპზე ბაკალავრზე ყოველ შემთხვევაში. მაგრამ ანუ თავიდან მქონდა ისეთი შეხედულება რომ რადგან ეს ძალიან კრეატიული ინდუსტრიაში მინდოდა რომ მოხვედრილიყავი, რატომღაც liberal arts education არ მინდოდა, რაც ამერიკის უნივერსიტეტების ანუ უმეტესობა თავაზობს. და მაგრამ რა თქმა უნდა თქვენ დავარწმუნეთ რომ საჭირო არის და ანუ გავაგზავნე ისეთ ანუ liberal arts კოლეჯებშიც რომლებიც ანუ და ევროპაში ჩვენ სადაც ახლა სწავლობ, ისიც ხო liberal arts-ი არის რეალურად. რეალურად ხო? და ანუ მართლა ძალიან მადლიერი ვარ მაგის, რომ მივხვდი იმას თავის დროზე, რომ ანუ ეგ საჭირო არის რაღაც ანუ ბაზი, ბეის განათლების მიღება, რომ მე თქვათ მიიყვა იმ საქმეს, რაც შენ კიდე რა აკეთო შემდეგ, მაგრამ ძალიან ბევრი კომპანია და ძალიან ბევრი თქვათ job opportunity ითხოვს ამ liberal arts განათლებას, იმიტომ რომ ურჩევნიათ ბევრ თქვათ ბევრი სახის განათლება ქონდეს მიღებული და ბევრ რამეში არ ყვეოდე. და მე მგონია რომ მარტო ამას ვერ მიხვდებოდი, იმიტომ რომ ნუ მართლა ძალიან დაбеხმარა ნუ ის კაუნსლერები და თქვენც რა თქმა უნდა, რომ მიხვდილიყავ და მგონია რომ საერთოდ ანუ ევროპას არც განვიხილავდი, იმდენად თქვათ ჩაციკულები ვიყავი ამერიკაზე. და ანუ იმდენად მადლიერი ვარ, რომ ხა ანუ ევროპაში ვარ მართლა, რომ ანუ ხვდები რომ ანუ მარტო ამას ვერ გადავწყვეტდი, თქვათ რო არ დაგეძალებინათ, რომ აი გააგზავნე მაინც და რა იცი რა ხდება. და ანუ მგონია რომ ბევრი ამას მარტო ვერ ხვდება, იმიტომ რომ კი არა რომ რაღაც უბრალოდ თქვათ გამოცდილებიდან გამომდინარე, ანუ მეც ეხა ჩემ მეგობრებს ველაპარაკებოდი, თქვათ მე-12 კლასელებს, რომელიც წელს აგზავნიან უნივერსიტეტებში და ანუ მათ ადგილს ვიყავი შარშან მეტად, ანუ მართლა ერთი წლის გამოცდილებით იმდენი შევა მივეცი, იმიტომ კი რა რაღაც ზამბერ ვიცი, უბრალოდ ანუ გამოვიარე ის პერიოდი და ზუსტად ვიცი, ზუსტად ვიცი, ანუ აი თქვათ რა შეცდომები დაუშვი მე და ამიტომ როდესაც ველაპარაკები ადამიანებს რომლებიც წლობით ამას აკეთებენ და იმდენი ბავშვი ყავთ გაშვებული უცხოეთში და იმდენი რჩევა აქვთ გაცემული რომ ბევრად ადვილია მე რა გადაწყვეტილების მიღება.
ძალიან კარგი, რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა, იმედია საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და ნუ წარმატებები. Და დარწმუნებული ვარ, რომ აბაკალავრიატის მერე აუცილებლად ამერიკაშიც გიხილავთ მაგისტრატურაზე. კარგი, მადლობა. მადლობა თქვენ.